ნივთის არჩევა და ნივთის მიღების მეთოდი. შედიხართ ვებგვერდზე hippo.g. მარცხენა მხარეს ირჩევთ სასურველ კატეგორიას და გადადიხართ პროდუქტების გვერდზე. მარცხენა მხარეს შეგიძლიათ ამოირჩიოთ ქვეკატეგორია. ამ გვერდზე თქვენ შეძლებთ პროდუქტების დაფილტრვას სიახლის, ფასის და პოპულარობის მიხედვით. ასევე შეძლებთ მიუთითოთ ფასის დიაპაზონი. აკლიკებთ სასურველ პროდუქტს. პროდუქტის გვერდზე ნახულობთ მოდელის აღწერას და სპეციფიკაციებს. თუ შეძენას გადაწყვეტთ, ირჩევთ ყიდვის სასურველ მეთოდს. ირჩევთ რაოდენობას. აკლიკებთ ღილაკს კალათაში დამატება. გადადიხართ კალათაში. ირჩევთ თუ რა მეთოდით ყიდულობთ. აზუსტებთ სახელს, გვარს, იმ მისამართს, სადაც გინდათ რომ შენაძენი მიიღოთ. სურვილისამებრ ნიშნავთ დაზღვევას. მანამდე კი გთხოვთ გაეცნოთ დაზღვევის პირობებს. ირჩევთ გადაზიდვის ტიპს. ეთანხმებით პირობებს. ასრულებთ შეკვეთას.